რადიო მსმენელებო, ეთერშია შუადღის პოლიტიკა FM 98.5-ზე. მაუწყებლობთ რადიო სივრცის გაზაფხულის ქუჩის სტუდიიდან და ვაგრძელებთ შუადღის პოლიტიკის მეორე სეზონს. ამ სეზონის ფოკუსში მოქცეულია საქართველოს მე-11 მოწვევის პარლამენტი და მისი საქმიანობა და მიმდინარე პროცესებს დღეს, ესე ვთქვათ, შევაჯამებთ და ვილაპარაკებთ ანალიტიკოს, საერთაშორისო ურთიერთობების ექსპერტ გია აბაშიძესთან ერთად. პირველ რიგში კი დავიწყოთ პარლამენტით და რაც მთავარია დავიწყოთ პარლამენტის თავმჯდომარით, რომელსაც დღეს, ესე ვთქვათ, ძალიან ისეთი აქტიური საინფორმაციო დღე ქონდა, რადგანაც მან, ასე ვთქვათ, საგარეო ფრონტზე, ანუ ქონდა მოწოდება დონორების მიმართ, ქონდა მოწოდება დიპლომატების მიმართ და ლაპარაკია იმაზე, რომ საჭიროა, რომ უცხოელმა წარმომადგენლებმა გაითვალისწინონ ქვეყანაში არსებული და მიმდინარე პროცესი. გია, შენც გამოეხმაურე ამას და აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდა რომ ამ საერთაშორისო სპეციფიკაზე ვილაპარაკოთ, სწორედ ამიტომ მოგიწვიეთ სტუმრად. მათ შორის ეს გამოხმაურება ეკუთვნოდა ლიტვის საგარეო საქმეთა სამინისტროს, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებას შუალედურს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ბალტიისპირეთის ქვეყნები ძალიან აგრესიულად არიან საქართველოს მიმართ განწყობილები, მათ ყველაზე მეტად არ მოწონთ ქვეყნის, ესე ვთქვათ, ესე ამგვარი პოლიტიკა და ეს ჩვენი საგარეო აქცენტები და ამიტომ უვიზო მიმოსვლა შეუჩერეს დიპლომატიური პასპორტების მქონე პირებს ქვეყანაში. ხო და ნუ იქ ხან მთავრობა გადაწყვეტს, მერე ამის რატიფიცირება, შიგადაშიგ ეს სიახლე ცხვება ხოლმე ამ მიმართულებით. ბუნებრივია დავიწყოთ ჩვენ აი ამ შეფასებით, მერე უკვე გადავიდეთ უკვე რა რეზონანსი ჰპოვა ამერიკის დღეს წეღან ამერიკის საელჩომაც კი უბრალოდ სტენოგრამული ციტატა დადო. სენატში ძალიან ისეთი სერიოზული და ვრცელი განხილვი და პატარა ეპიზოდია, რომელიც საქართველოს ეხება და ვინ თუ არა ჯო ვილსონი იყო ავტორი ამ რემარკის, რამაც გამოიწვია სახელმწიფო მდივნის მოკლე პასუხი. შემდეგ უკვე შევეხოთ ამას. ანუ როგორ ფიქრობ, ვინ არიან ის ქვეყნები, ვისაც საქართველოს გარშემო, ასე ვთქვათ, არ ყველაზე მეტად არ მოსწონთ ქვეყნის პოლიტიკა? მივესალმები რადიო სივრცის აუდიტორიას. ფაქტია, რომ ძალიან აგრესიულ ფაზაში გადავიდნენ ევროპელი ელჩები, განსაკუთრებით გამოირჩევიან ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელი პოლონელი პაველ ჰერჩინსკი, გერმანიის ელჩი ფიშერი, ლელოს ხელმძღვანელის მამუკა ხაზარაძის ოფიციალური მდგმური თბილისში ერთ-ერთ სახლში ცხოვრობს. ასევე საფრანგეთის ელჩი გასრი, რომელმაც რაღაცა ტურისტული გზამკვლევის სახელწოდებით ნაცპროპაგანდისტებს მისცა რაღაც გრანტი და ასევე ბალტიელი ელჩები ნაკლებად, მაგრამ მათი უფრო კურატორები დედაქალაქები და პრიბალტიკის, ბალტიისპირეთის, ისინი უფრო გამოირჩევიან და განსაკუთრებით დეპუტატები ევროპარლამენტში, ბალტიელი დეპუტატები. მიზეზი რა არის? მიზეზი 1000ჯერ ითქვა და კიდევ ერთხელ უნდა განვუმარტოთ საზოგადოებას, ის არის, რომ მონა მორჩილი საქართველოს ხელისუფლება არ არის და არც არასოდეს არ იქნება. სუვერენიტეტის დაცვა და თავისუფლების განმტკიცება ეს არის შეუვალი და შეუჩერებელი პროცესი და ამ შემთხვევაში ახლა დირექტივა ვილნიუსიდან წამოვა, უფრო სწორედ არადამოუკიდებელი ოფიციალური ვილნიუსიდან და ეს სამივე ბალტიის ქვეყანა მოგეხსენებათ, რომ არიან ევროკრატიის ვასალები. ძირითადად მოდის ამ ევროკრატიიდან ინსტრუქციები ბალტიის გავლით, ზოგჯერ პოლონეთის გავლით შემოდის საქართველოში და ხან ეს უნდათ, ხან ის უნდათ, ხან ეს კანონმდებლობა სურთ, ხან ფიშერი, გერმანიის ელჩი ფიშერი კიდევ უფრო შორს წავიდა და თურმე ქართულ მართლსაჯულებას აძლევს, ესე იგი, რეკომენდაციებს, რომ რა ხნით უნდა პატიმრობაში უნდა იმყოფებოდეს პოლიციელზე თავდასხმაში ეჭვმიტანილი მზია ამაღლობელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ეს რომ არ მუშაობს ქართულ საზოგადოებაში, ვერაფრით ვერ დარწმუნდნენ ეს დესტრუქციული ელემენტები,. ცხადია, ნაცმოძრაობას ვგულისხმობ, მათი მფარველები აქ ცალკეული დიპლომატების სახით და მათი სპონსორები და კიდევ უფრო დიდი მფარველები deep state-ის ევროპის განყოფილებიდან. მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ესე იგი ანტიდასავლური განწყობების გაღუება თუ უნდათ, შეუდარებლები არიან ამაში, თვით რუსულ პროპაგანდასაც და ჰიბრიდულ ქმედებებსაც კი გადაასწრეს აი ამ ანტიდასავლური, ასე ვთქვათ, განწყობების გაღვივება და გეომეტრიული პროგრესიით გაზრდაში. შედეგი მიიღეს ის, რომ აი როგორც არაერთხელ ითქვა, ხომ, როგორც შარშან 17 მაისს და წელსაც 17 მაისს ადრეული, ეგრეთ წოდებული ადრეული არჩევნები ჩაატარა საქართველოს საზოგადოებამ თბილისში და 10 ქალაქში და ქუჩაში გამოსვლით და ოჯახისა და ფასეულობების დაცვის, ასე ვთქვათ, მშვიდობიანი მსვლელობით 100 000-ობით მთელი საქართველოში, ხომ, არ მინდა რომ გადაჭარბებული იყო, წინასწარი, ასე ვთქვათ, ხმის მიცემის პროცესი განახორციელა როგორც საპარლამენტო შარშან, ასევე წლევანდელი 17 მაისის ადგილობრივ არჩევნებამდე. ასე რომ ამათ, ასე ვთქვათ, თავგასულობას, თავხედობას, რომელიც მართლაც სცდება ვენის კონვენციას და არაერთხელ აღნიშნა როგორც თავმჯდომარე პაპუაშვილმა, ასევე ქართული ოცნების გუნდის სხვა წარმომადგენლებმა, ეს არანაირად არ ჯდება დიპლომატიურ სტანდარტში და ის თვალთმაქცობა, რომ იცით რა, მე ვისაც ვაფინანსებ, მე არა ვარ პასუხისმგებელი იმ პროექტის წარმართვაზე, ეს არის ფარსი, ფარისევლობა და უკიდურესი არაკეთილსინდისიერება, იმიტომ რომ ესე არ შეიძლება, რისთვის აფინანსებ აბა, ხო? კი, გარდა ვენის კონვენციისა, აი შალვა პაპუაშვილი წერს და მიმართავს ევროკავშირის საელჩოს, რომ პასუხისმგებლიანი დონორობა არა არჩევანი, არამედ საერთაშორისო სამართლებრივი ვალდებულებაა, რომელიც დახმარების ეფექტიანობის შესახებ პარიზის დეკლარაციით არის გამყარებული. მისი დარღვევა წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგის დარღვევა. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ერთგვარი რბილი ძალის გამოყენების პრეცედენტი. გერმანიის ელჩი ამას უარყოფს ხოლმე, რომ რაშუაშია მე აბა დამიმტკიცონ და მე ვიჩივლებ და არანაირ კოორდინაციას არ ვეწევი. ჩვენ ვხედავთ შეხვედრებს ნამდვილად არალეგიტიმურ ფიგურებთან ერთად, საქართველოს პრეზიდენტი, მოქმედი საქართველოს სადაც უდგას დროშა საქართველოს პრეზიდენტის, ხო? სალომე ზურაბიშვილთან და სხვა ადამიანებთან ერთად ასეთ საკოორდინაციო შეხვედრებს, ეხლა იქ რაზე მიდის ლაპარაკი თუ არა შეჯერებაზე, ხო, რას აპირებს ოპოზიცია, რა რჩევას მიიღებს და მხარდაჭერას უცხოეთის ქვეყნებიდან, ამას ატარებენ ეს დიპლომატები, ხო ესეა. და აქედან გამომდინარე, მათ ეს არ მოწონთ, როცა ბრალდებათ ეს კოორდინაცია, მაგრამ ამავე დროს ჩვენ ვხედავთ, რომ ეს დონორები აგრძელებენ, ვთქვათ, რაღაც დაფინანსებას იმ ძალების, რაღაც პროექტების ქვეშ, რომლებიც უკვე პირველ რიგში და წინა დღევანდელი ესე ვთქვათ პოსტი ეხებოდა იმას, რომ ეს არის ორგანიზაციები, რომლებიც შეფასებულია როგორც ექსტრემისტული უკვე. იმიტომ რომ მეტი კი არაფერი იყო ის გერმანიაში აკრძალული რაღაცა გერმანული სამეფო თუ რაღაც გაუგებარი ჯგუფი რო აკრძალეს. უბრალოდ ძალადობრივი ქმედება რომ მათ ქონოდათ, ბუნებრივია იმათ პირდაპირ ფაქტზე დააკავებდნენ, მაგრამ ლაპარაკი არის რაღაცა იქაურ ექსტრემისტულ დაჯგუფებაზე, რომელიც საერთოდ არ აღიარებს დღევანდელ გერმანულ სახელმწიფოს, ხო? რა განსხვავებაა მათსა და დღეს საქართველოში მოქმედ სუბიექტებს შორის, რომლებიც იძახიან, რომ ეს პარლამენტი არალეგიტიმურია, ყველა გადაწყვეტილება არალეგიტიმურია, თუმცაღა მაინც წერენ ანგარიშებს და უკვე ანგარიშებს წერენ ამ არალეგიტიმურ ეგრეთ წოდებულ ერთობებზე და თუმცაღა როგორც განმარტა გუშინ საგარეო საქმეთა მინისტრმა საქართველოსამ, ანუ ეს რატო შემოვიდა საერთოდ ჩვენ პოლიტიკურ დისკურსში ეს ლეგიტიმაციის საკითხი, საერთოდ გაუგებარია, იმიტომ რომ ეს ლეგიტიმაციის თემა წარმოიშვება არჩევნების მიერ და ხალხის მიერ. არაფერ კავშირში აქ არ არის უცხოეთის სახელით სპეკულირება, მაგრამ ჩვენ ვხედავთ ამ სპეკულაციას და იგივე ჩანს სწორედ იმ ამერიკის საელჩოს მიერ, ანუ ერთ და იგივე ფრაზა შეიძლება ჩასვას სხვადასხვა კონტექსტში და მივიღოთ სრულიად სხვა განსხვავებული აქცენტი. მაგალითად დღეს საიამ გაასაჩივრა ფარას კანონი, რომელიც ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ პირდაპირ არის ნათარგმნი, მაგრამ საფუძველი ხო რა არის, რატო ასაჩივრებს? ანუ სარჩელი მე არ წამიკითხავს, მაგრამ რაც მედიაში შეფასებები მაქვს მოსმენილი, კი აღიარებენ, რომ ეს არის პირდაპირ ნათარგმნი, მაგრამ ის რაც კარგი არის იუპიტერისთვის, ხარისთვის არის ცუდი, რაც კარგია და თუ მოქმედებს ამერიკაში, ვერ იმოქმედებს თურმე საქართველოში და სხვა კონტექსტია. ხვდებით? და ამიტომ ამის აქ გადმოტანა მიაჩნიათ, რომ ეს ძალიან ცუდია. და მაგრამ რეალურად გამოდის, რომ ანტიამერიკულად მონათლული ქართული. ხელისუფლება და მთავრობა, ანუ იღებს ამერიკულ კანონებს. იქნებ ამერიკულ კანონშია პრობლემა, ან საერთოდ სხვა რამეშია. პრობლემა რაშია, ამაზე კიდე მოგვიანებით ვილაპარაკებთ, მაგრამ დამოკიდებულება და ეს მოცემულობა, რომ ეს დონორი აუცილებლად იყენებს აი ამ რბილ ძალას, იმიტომ რომ ის ფაქტია, რომ აფინანსებს და ისინი ადევნებენ ძალიან კარგად თვალყურს საქართველოში საინფორმაციო ველს და მიმდინარე პროცესს, ზუსტად იციან ვინ არიან, რას აკეთებენ და ასე შემდეგ. ამ მედიამ უკვე მონათლა, რომ ჰქონდა პატარა ინციდენტი გერმანიის ელჩს, როცა ვიღაცამ დაინახა კაფეში და რაღაცა შეურაცხყოფა მიაყენა, ისე მიმართა და ეს არ მოეწონა და ამას უწოდა არაქართული საქციელი. თავდასხმა. და მთელი ეს აქტივისტთა ჯგუფები, რომლებიც ანუ აქამდე ენით გაუგონარ, ჩვენ ყველანი ვყოფილვართ თან და ვართ კიდევაც ამის მსხვერპლი. ჯერ ქალისთვის შეუსფერებელ, რაღაცა საშინელ უხამს ტერმინოლოგიას, აგრესიას, ზიზღს, შულს, ყველაფერს იყენებენ, ანუ მიაჩნიათ, რომ თუ შენ იტყვი ჯიჰადი მეტი არაფერი არა, თუ შენ იტყვი რომ რაღაც მიზანი არის მართალი, მერე ყველაფერი შეიძლება გააკეთო. ჩვენ ვხედავთ აი სწორედ ამგვარ ექსტრემიზმს, სადაც ზღვარი არ არსებობს აბსოლუტურად და აზრის გამოთქმა, ნებისმიერი პოზიცია თანხვდება არა რაღაც ცივილიზებულ დისკუსიას, არამედ იწვევს პირდაპირ ამ აგრესიას და ეს არის უამრავი პერსონაჟი ამით იცავს და ისინი საერთოდ ვერ ხედავენ აი აქ უხერხულობას და უცებ გერმანიის ელჩმა თავის ტყავზე აღმოაჩინა, რომ რა ცუდია. და გერმანიის ელჩი უნდა დაფიქრდეს იმას, რომ თვითონ აკეთებს ამას, ანუ მთელ რიგ კოჰორტებს ზრდის და ლეგიტიმაციას აძლევს. თქვენ ვერ ნახავთ ვერც ერთ შემთხვევას, როდესაც გამოდის ელჩი და მაგალითად რაღაც შეუფერებელ ქმედებაზე, უცენზურო მიმართვაზე, აი ამ ზიზღის კამპანიებზე ის აკეთებს რაღაცა ევროპული ღირებულებების მოხმობით რაღაც რემარკას, ხო, საინფორმაციო ველში ჩვენ და რჩება რაღაც გერმანიის ელჩის შენიშვნა, იცი რა არის, აი ევროპა ეს არ არის. ევროპა არ არის ეს უკულტურობა, არაცივილიზებულობა, განსხვავებული აზრის რაღაც დევნა. ჩვენ ამას ვერ ვხედავთ. მაგრამ როდესაც მას პირადად შეეხნენ, უცებ თქვა, რომ იცი რა, აი არაქართულად, თურმე იცი ქართული რა არის და თუ ქართული იცი ტელევიზორს არ უყურებ, შიგნით რა ხდება. აი მე აქ კოლიზიას ვხედავ. შენ როგორ აფასებ აი ამ დამოკიდებულებას რა, ანუ რა დევს ამაში? უბრალოდ რაღაცა ეს ხალხი არის ვერ აცნობიერებს რას მოქმედებს და რას ჩადიან, თუ ეს არის მიზანმიმართული? შეიძლება ვთქვათ, რომ ორივე ერთად არის, ვერ აცნობიერებენ და ბოლომდე ვერ შეიმეცნეს რა არის ქართული საზოგადოების განწყობები და მაინც ბოლომდე უნდათ ამის, ასე ვთქვათ, პრესინგი, რომ იქნებ გავიტანოთ როგორმე, იმიტომ როგორც პროპაგანდაში ხდება, ხო, ერთი და იგივე ტყუილი რო ხშირად გაიმეორო, ზოგიერთს აჯერებს, ზოგიერთი ვერ იჯერებს. თუ არაქართულ და ანტიქართულ, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ანტიქართულ განწყობებზე ლაპარაკობს ჰერ ფიშერი, ის რა იყო, რომ ბათუმში როდესაც დაჯდა მის ერთ-ერთ ბენეფიციარ არასამთავრობო ორგანიზაციაში და უკან კედელზე ფონად ქონდა თავისუფლება მზია ამაღლობელს. თარჯიმანი ხო ეტყოდა, რომ რა არის ფონად იქ ის. აი რა განსხვავებაა გერმანიის ელჩ ფიშერს შორის, რომელიც ახალისებს ამ გზით პოლიციელზე თავდასხმას და სალომე ზურაბიშვილს შორის, რომელმაც უნამუსოდ შეიწყალა გრიგორიადისი ლაზარე, ხო? არანაირი განსხვავება, იმან საქმით გააკეთა, ამან დემონსტრაციული დემარშით გააკეთა. მაგრამ გერმანიაში რომ სწორად ახსენე, რომ ეს აკრძალეს გარკვეული ულტრა რაღაც ძალები. იქ თუ დაწერენ მეინსტრიმ მედიაში რომელიმე არასამთავრობო ან რომელიმე ვთქვათ პოლიტიკური სუბიექტი, რომ ეგრეთ წოდებული ბუნდესტაგი, ეგრეთ წოდებული გამარჯვებული კანცლერი მერცი, რა შედეგები მოჰყვება? ხო, რა თქმა უნდა, მოყვება ხისტი კანონიერი შედეგები, დემოკრატიული, რა თქმა უნდა. მაგრამ აქ ამ შემთხვევაში თურმე საქართველოში ეს შეიძლება, თურმე უნდა გვიკარნახონ, ვის რამდენი უნდა მიუსაჯონ, რომელი მოსამართლე ან პროკურორი უნდა იყოს ამ და ამ თანამდებობაზე და რაც მთავარია, რომელი კანონები უნდა მიიღოს საქართველომ. ეს არ იყო და არც არის მაგათი საქმე, მაგრამ მთავარი წუხილი აქ ერთ-ერთი, რაც საზოგადოებისგან მოდის და ამას როგორც ქუჩებში ვხედავთ და ასევე ურთიერთობაში თუ სოციალურ ქსელში, ეს არის, რომ ის აგრესიული ელემენტები, ის ექსტრემისტები, ქალია, კაცია, ბავშვი, სრულწლოვანია თუ ძველგაზრდა არის, რომლებიც უკანონობას ჩადიან, კანონის ძალით უნდა დაისაჯონ. არ შეიძლება, როდესაც არ აქვს მნიშვნელობა დეპუტატია, მინისტრია, მმართველი გუნდის რიგითი მხარდამჭერია, მას მისი პოლიტიკური არჩევანის გამო, რომ აი ესე უხეშად შემოდიან და მის სიტყვიერ კადრებელ შეურაცხყოფას აყენებენ, იმას უნდა მოეთხოვოს პასუხი და როდესაც პრეცედენტები შეიქმნება, რომ დაუსჯელი არავინ დარჩება, შემდეგ დაოკდებიან, დაწყნარდებიან და დაუწევენ თავიანთ ტემპერატურას და მათი უსინდისო დონორებიც, რომლებიც ევროებით თუ დოლარებით აფინანსებენ აი ამ შავრაზმელ ძალებს, მიხვდებიან, რომ აქ საქართველოში უკანონობა ვერ გავა, გასაგებია დავგმობთ, ნამდვილად ასე ვთქვათ, შევშფოთდებით, იქნება ძალიან დიდი რეზონანსი საზოგადოებაში, მაგრამ აქ უკვე ჩვენი კომპეტენცია სცილდება იმას, სადაც უნდა შემოვიდეს მართლსაჯულების ლეგიტიმური კომპეტენცია, რომ ნებისმიერ კანონდარღვევას კანონმა უნდა უპასუხოს და რაც შეეხება აი ამ ორმაგ სტანდარტებს, ნუ რატო გონიათ აი ამ უცხოელ აქტორებს, რომ რატომღაც ქართველი ერის გაუთვითცნობიერებელია, თითქოს ინტერნეტი არ არის, უცხო ენა თუ არ იცის, ვითომ ვერ თარგმნის იმ Google-ის მეშვეობით და არ იცის, რომ რა ხდება მსოფლიოში, რა ტენდენციები და ბოლო წელიწადია მუშაობ ამ საკითხზეც, გურამ, საერთაშორისო თემებით დაინტერესება თუ რაღაც წლების წინ საერთოდ არ იყო საზოგადოებაში, ეხლა ძალიან ცხოველი ინტერესია რა ხდება საერთაშორისო ურთიერთობებში, ხო, რა ხდება ევროპაში, ამერიკაში, წინასაარჩევნო პროცესები, პოსტსაარჩევნო პროცესები და საზოგადოებას ასე ადვილად ვერ გააცურებ. შეიძლება იმ დონორებმა გააცურონ რაღაც 100 120 ტერმინის, 120 სიტყვის თუ ტერმინის ცოდნე ეგრეთ წოდებული NGO-შნიკები, რომლებმაც მეტი არაფერი არ იციან, თვალსაწიერი ძალიან ვიწრო აქვთ, მაგრამ ხალხი მართლაც და ბრძენია, ძალიან ფართო თვალსაწიერი აქვს, ყველაფერს კარგად იცნობს, არ აქვს მნიშვნელობა სოფლად, ქალაქად, ტყეშია, მინდორშია, დაბაში ცხოვრობს, თუ ყველაფერი ყველამ კარგად იცის და ყველაფერს აფასებს ჯეროვნად და აანალიზებს, მაგრამ ხალხის დაკვეთა არის რა? მამას მარტო მე არ ვიძახი, მე ძალიან ერთი რიგითი ვარ. დაისაჯონ კანონდარღვევები. არ შეიძლება მაგალითად თუნდაც ის, რომ 20-30 მყვირალა მჩხავანა ადამიანი რამდენიმე საათით კეტავდეს ქალაქის ცენტრალურ გამზირს საღამოობით. გაბედოს ვინმემ აბა ბერლინში გააკეთოს იგივე ბუნდესტაგის მიმდებარე ქუჩაზე, ან რომში, ან პარიზში. ხო წარმოუდგენელია ეგეთი რაღაცა. გარკვეულწილად მე მგონია, რომ ეს პროცესი ერთგვარად დასასრულს უახლოვდება. კი, ლოგიკურს. ჩვენ ვხედავთ ეხლა რაღაც ამ მობილიზებას, რაღაცა ოპოზიციურ კალენდარში, როდესაც უცხოელი აქტორები ეხმარებიან ხოლმე მასალით აი ამ დღის წესრიგის შენარჩუნებას, მაგრამ ჩვენ რამდენიმე პროცესს ვადევნებთ თვალს. პირველ რიგში იმას, რომ მიმდინარეობს საგამოძიებო კომისიის მუშაობა და ის, ვინც იმის მსგავსად, როგორც წეღან ვილაპარაკეთ, ვინც არა ექსტრემისტული ძალები, ვინც არ აღიარებენ, რომ საერთოდ სახელმწიფოში ცხოვრობენ, ამ ადამიანებს, ვისაც იბარებენ და არ მიდიან, შემდეგ უწევთ პასუხისგება და სხვათა შორის თუ დააკვირდებიან, იმიტომ რომ მათი ლეგიტიმაციის წყარო ხო ეს უცხოეთია. მთავარია რას იტყვის დასავლეთი, როგორ შეაფასებს დასავლეთი, რას გადაწყვეტს დასავლეთი. ამ დასავლეთის ერთ-ერთმა ძირითადმა მართლაფუნქციურმა ორგანომ სტრასბურგის სასამართლომ მაგალითად თქვა, რომ თურმე შეშის მიტანა არ არის განუყოფელი ნაწილი გამოხატვის თავისუფლების და მანიფესტაციის და შეკრების. ნუ ის რაც ვრცელდება შეშაზე, აპრიორი ვრცელდება ისეთ ტექნიკაზე, რასაც ქვია პიროტექნიკა, სხვადასხვა მაშხალები და კიდე რაღაცა შენობების, შენობების შტურმისთვის განკუთვნილი მოწყობილობები. ამიტომ აქედან გამომდინარე ეს რახან ლეგიტიმაციას გარედან იღებენ, აი ამ ნაწილზე არც ერთ დიპლომატს კომენტარი არ გაუკეთებია, რომ ვისაც პასუხისგებას შეძლევიან ადამიანები გამოუცხადებლობის გამო, რომ ანუ ეს ღმერთო როგორ შეიძლება, იმიტომ რომ ისინი ხვდებიან, რომ კანონი მოქმედებს და კანონი ამ მხრივ იმუშავებს, მაგრამ რომ დაუბრუნდეთ პროტესტს, ეხლა ჩვენ ვხედავთ ერთგვარი რაღაცა პროვოკაციის მცდელობას, იმიტომ რომ შესაბამისი განცხადებები ისმის, რომ იქ საჭიროა მსხვერპლი, იქ ჩვენ უნდა შევიკრიბოთ, არ დავიშალოთ, ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად ეს უნდა ჩაიშალოს 26 მაისის აღნიშვნა, რასაც უკვე განსხვავებით ვთქვათ, აი ის რაც 9 აპრილს მოხდა და ხელისუფლება უბრალოდ პროვოკაციულ პროცესში არ შევიდა, ეს 26 მაისს ვერ მოხდება, იმიტომ რომ განსაზღვრულია სად რა უნდა მოეწყოს ღონისძიება და ამის შემდეგ უკვე თანდათანობით ჩნდება ლაპარაკი, მოდის არჩევნები, ხო, ანუ ხალხის გაზაფხული დამთავრდა და იწყება ზაფხული. და ამ ზაფხული არის შემოდგომის წინ აი ამ წინასაარჩევნო პერიოდი, ხო? ვინ ჩამოყალიბდება, სად ჩამოყალიბდება, არჩევნებში ვინ იღებს მონაწილეობას. მთელმა რიგმა პარტიებმა უკვე თქვეს, რომ ნუ განიხილავენ, ცხადია და აპირებენ მონაწილეობას. არის ამ ოპოზიციურ სპექტრში ფართო დისკუსია გაშლილი იმასთან დაკავშირებით, უნდა მივიღოთ თუ არ უნდა მივიღოთ და ისინიც არგუმენტებს წარმოადგენენ. ნუ მე ბევრჯერ შევეხი ამ თემას და ეხლა ჩემ პოზიციას ამაზე აღარ ვიტყვი, ნათელია რომ ანუ ვინც არ იღებს, ეს ნიშნავს, რომ ის ასრულებს პოლიტიკურ მოღვაწეობას ამ კონტექსტში, სხვა არჩევანი უკვე აღარ რჩება, ხო? ამიტომ რაც შენ ახსენე, რომ იქ ხალხი იკრიბება, ეს რაღაცნაირად ამას მოუწევს ამ პროცესს ერთგვარად ტრანსფორმაცია და პირველ რიგში აღსანიშნავია, რომ მოდის აი არჩევნები. როგორც წინა არჩევნები გამოაცხადეს რეფერენდუმად და თქვეს, რომ ეს არის უკვე ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის თუ რაღაცა ორიენტაციის საკითხი, ეს არის მთავარი და უამრავი სხვა საკითხი და მათ შორის პრობლემა, რაც ქვეყანაში არსებობს, ოპოზიციამ კრიტიკის და ყურადღების გარეშე დატოვა. შენი აზრით აი ამ არჩევნების მთავარი, ისე ვთქვათ, აი კონტექსტი რა იქნება? რა იქნება ის ფილოსოფიური შინაარსი, რის გარშემოც ვთქვათ, აი ამომრჩეველი გაიყოფა. იქნება თუ არა ოპოზიცია, თუ იქნება რა ნარატივი და პლატფორმა იქნება მას, ხელისუფლება რას დაარქმევს, ესე ვთქვათ, ამ არჩევნებს, რა მოლოდინი გაქვს შენ? მე მინდა მჯეროდეს, ასე ვთქვათ, კლასიკური გაგებით, რომ ის პარტიები, რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ. აი, ბოდიში, ეს იქნება პოლიტიკური არჩევნები თუ ეს იქნება ტექნიკური, იმიტომ რომ მაინც თვითმმართველობაა და იქ ყოფითი საკითხები ასა დროს წინა პლანზე მე ვფიქრობ, უწინარესი იქნება პოლიტიკური არჩევანი, იმიტომ რომ რასაკვირველია, გამოწვევები და პრობლემები უამრავია საქართველოს სხვადასხვა რეგიონში თუ მუნიციპალიტეტში თუ მხარეში, ხო? ისევე როგორც ვთქვათ, საფრანგეთის პროვინციებში, გერმანიის რეგიონებში და ასე შემდეგ. ეს პრობლემები არ თავდება, უპრობლემო ცხოვრება არც ერთ დემოკრატიულ ქვეყანაში არ არის და ეს არჩევნები ეხლა თუ ოპოზიციამ ისევ გამოიყენა და რატო ვთქვი, მინდა მჯეროდეს, რომ პრაგმატულები იქნებიან და ადგილობრივ იმ მუნიციპალიტეტების საზოგადოების საჭიროებებზე მორგებულნი იქნება მათი პროგრამები, იმედი მაქვს და მინდა მჯეროდეს, მაგრამ რეალობა არ იქნება, რეალობა იქნება რუსული ხელისუფლება, პუტინის უკანა ეზო, უნდა დავანგრიოთ, უნდა ჩამოვშალოთ და წინა ადგილობრივი არჩევნებიც რო გავიხსენოთ, სუფთა ზღაპრების, ასე ვთქვათ, კამპანია იყო ოპოზიციის მხრიდან. ანუ საერთაშორისო პოლიტიკა შემოჰქონდათ იქ, ანაბრების თემა, ასე შემდეგ და ანუ კონკრეტულად სიტყვაზე სამტრედიის მუნიციპალიტეტში თუ გურჯაანის მუნიციპალიტეტში რა საჭიროებები აქვს იქ სოფლად, ქალაქად, დაბებში ხალხს, ამას არავინ არ იმაშვებოდა, რა ქვია, იღებდა მხედველობაში. მთავარი იყო რაღაც ბოდიში აუდიტორიასთან კარწინკა, ანუ ვიზუალური მასალა, რომ სადღაც ჩავიდნენ, დროშები და პლაკატები და საკუთარი საარჩევნო ნომრები ააფრიალეს, შეხვდნენ საკუთარ რაღაც მარგინალ აქტივს და ეს იყო და არა მშრომელებს, გლეხებს, ინტელიგენციას, შემოქმედებით საზოგადოებას რეგიონებში. არა, იქნება ვიღაცას როგორ უჭის, თქვათ, ქუთაისში, სვანეთში და ასე შემდეგ. არა. მაგრამ ხო არიან პროევროპელი, ასე ვთქვათ, დეკლარირებულ პროევროპელი ძალები, ხო ეს ოპოზიცია, რატო არ ბაძავენ მათ გერმანელ ლიბერალურ პარტიებს თუ ფრანგულ ლიბერალურ პარტიებს, რომლებთა, ასე ვთქვათ, დღის წესრიგი საარჩევნო პროგრამა აი მარსელს რა სჭირდება, იმ რაღაც, ვთქვათ, ფრანკფურტის შემოგარენში რა პრობლემებია და ასე შემდეგ. ამას კი არ აკეთებენ. აი ზოგადი სადღეგრძელო, ასე ვთქვათ, საარჩევნო კამპანია, ცრუ დაპირებები, საერთოდ ადგილობრივ არჩევნებთან არანაირ ბმაში ისეთი, ასე ვთქვათ, საარჩევნო პროგრამის წარდგენა, რომელიც საპარლამენტოსთვისაა განკუთვნილი და არა რომელიღაც საკრებულოსთვის თუ მერის თანამდებობისთვის და ასე შემდეგ. თუმცაღა ისევ იქნება ის დეჟავიუ, რაც გვინახავს, როდესაც ერთმანეთს დაერევიან ეს რადიკალური პარტიები ერთმანეთის დამონათებაში, ერთმანეთისთვის ტალახის სროლაში, რატო იღებ მონაწილეობას, გარიგებაში, უკვე გვესმის ესა, ხო, გარიგებაში ხართ, ბიძინა ივანიშვილთან დადიხართ, მის გუნდთან გაქვთ, ესე ვთქვათ, უკანა, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცაღა ვინც პრაგმატულია, მიიღებს მონაწილეობას და დადებს რეალისტურ პროგრამას. თუ არა და. არჩევანს მიიღებს ქართველი ხალხი, მაგრამ რო ახსენე ტექნიკური და პოლიტიკური, ასე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის პოლიტიკური, იმიტომ რომ ხალხი ვის ანდობს თავის ადგილობრივ იმ ადგილსამყოფელის ბედს, სადაც ისინი ცხოვრობენ. ქართულ ოცნებას რასაკვირველია, იმიტომ რომ რასაკვირველია უპრობლემო ქართული იდეალური არ არის ქართული ოცნების პარტია, თავისი გამოწვევები აქვს და ამიტომ ქართული ოცნება რო იყოს კიდევ უფრო ძლიერი, მას სჭირდება ძლიერი კონსტრუქციული ოპოზიცია და რა ვქნათ, არ არის, არიან აი ეს დამდაბლებული, მდაბიო, უსაშველო პოლიტიკური პოლიტიკანები, რომლებსაც აი სხვა არაფერი არ აინტერესებთ, უბრალოდ მიიტაცონ ძალისმიერად ხელისუფლება, გააშავონ ქართული ინტერესები, ვითომ ლეგიტიმაცია მიიღონ უილსონებისგან და სხვა ფულისტი, ასე ვთქვათ, უცხოელი ლობისტებისგან და არანაირი, ვთქვათ, ბათუმელს რა უნდა, ზემო აჭარელს რა უნდა, გურიაში რა უნდა, თუ სხვადასხვა რეგიონებში ეს არ ადარდებთ. ამიტომ არჩევანი, რა თქმა უნდა, ის იქნება და არა მხოლოდ მე, ძალიან ბევრი ვეთანხმებით მართველი გუნდის მოლოდინს, რომ 64-ვე მუნიციპალიტეტში იქნება ქართული ოცნების დამაჯერებელი გამარჯვება, იქიდან გამომდინარე, რომ განა მარტო ოპოზიცია სუსტი რომ არის, იმიტომ კი არა, რომ სხვა არჩევანი არა აქვს ხალხს, იმიტომ რომ შინაარსიანია, საქმეზე ორიენტირებულია, ინტერაქტიულია. კი, რა თქმა უნდა, ზოგიერთ, ვთქვათ, ადგილობრივ ხელისუფლებაში არის საკმაოდ ბევრი ხარვეზი, ზოგი არა კეთილსინდისიერი ჩინოსანია და ადრე თუ გვიან ყველას მოევლება და ზოგს გადაირჩევენ კიდეც. ეს ბუნებრივი პროცესია, გერმანიაშიც ხდება და ამერიკაშიც ხდება, არ არის პრობლემა, მაგრამ ის რომ ქართულ დემოკრატიას ნამდვილად აკლია ის დამატებითი მდგენელი, რასაც ქვია კონსტრუქციული შინაარსიანი ოპოზიცია, ეს რა თქმა უნდა ხარვეზია, მაგრამ გამოსწორებადი. პროგნოზები, როგორც პოლიტიკურ წრეებში, ასევე ვთქვათ, სოციოლოგებში არის ის, რომ ეს ნიშა და ეს ვაკუუმი დიდხანს ასე არ დარჩება, რასაკვირველია გამოჩნდებიან და აი გამოვეხმაურები იმ, რაც თქვი, იმ საგამოძიებო კომისიის მუშაობას პარლამენტში, რა თქმა უნდა, მოლოდინი არის, რომ საარჩევნო დაპირება შესრულდება, გასამართლდება ნაცმოძრაობა და მისი სატელიტები და როდესაც ეს მათი დომინანტობა მორჩება პოლიტიკურ ველზე ოპოზიციაში თუ მედიაში, რა თქმა უნდა, სხვა ჯანსაღი ძალები, რომლებიც მწვავედ, მაგრამ არსებითად და კონსტრუქციულად და პოლიტიკიდან პოლიტიკამდე გააკრიტიკებენ ქართულ ოცნებას, სადაც გასაკრიტიკებელია და ერთად შეჯერდებიან. რა უფრო ჯობია, აი ამ ჯანდაცვაზე ესე შევთანხმდეთ, თუ ისე შევთანხმდეთ, ინფრასტრუქტურაზე ასე თუ აი ეს არის ჯანსაღი, ვთქვათ, დაიწონა ოპოზიციასა და მართველ გუნდს შორის და არა მუდმივი მუქარები, დამუქრებები, რაღაც პირობითი დღეები, ეს 26 მაისს რა უნდა გააკეთონ ახლა? გამოჩნდნენ ვიღაცა მარგინალი ტიპაჟები, ხო? გედი ფოფხაძე, იქ ალეკო ელისაშვილი, ვიღაც რაღაცა სიმუქრე, რა სიმუქრებია? ფაქტია, რომ არაფერს არ წარმოადგენენ და ასევე ნულჯამოვანი დარჩებიან ბოლომდე. როცა ლაპარაკია ხოლმე რომ იქ დგას 30-300 კაცი, ამბობენ რომ და მე ვეთანხმები რომ ბუნებრივია თუ ავიღებთ ოპოზიციურ ელექტორატს, მიუხედავად იმისა, რომ ნახევარ წელზე მეტი გავიდა და ბუნებრივია იქ იყო ცვლილებები, იმიტომ რომ პირველ რიგში ძალიან დიდ ნაწილს იმედი გაუცრუა ამ დესტრუქციულმა ქმედებამ, ისინი არ ელოდნენ, რომ ამ უაზრო ბოიკოტით მოხდებოდა ხო ხელისუფლების წინააღმდეგ დაპირისპირება და არა იმ აკადემიურ გარემოში ოპონირებით, რასაც პარლამენტი ქვია. მიუხედავად იმისა, რომ იქ არის ცვლილებები, ეს მაინც გულისხმობს რაღაც საგრძნობ ნაწილს ხო ამ ელექტორატის და რაც არ უნდა ეს იგულისხმებოდეს, რომ ამ პროტესტის უკან დგას, ჩვენ იმას ვხედავთ, რომ დესტრუქციული დღის წესრიგის მიმართ დამოკიდებულება ცალსახა თუ არ ყოფითი, ანუ გამონაკლისი მარგინალების გარდა და იმ რაღაცა ქუჩაში მყოფი რადიკალური აქტივისტების გარდა, რომლებიც ესე დადიან და ვიღაცეებს დასდევენ, საზოგადოებრივი მხარდაჭერა ამას არ აქვს. იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვხედავთ ამის რაღაც დადებით კონტექსტში წამოხილვას. ბუნებრივია ეს არის წინა ხაზი და ეს არის ნაწილი მთლიანი რაღაც ეკოსისტემის, რომლებსაც ეს დონორები დიდი ხანია ქმნიან, ხო? იმისათვის, რომ ხელისუფლებაზე ზეგავლენა მოახდინონ. დომინოს ეფექტი ვერ შექმნეს ვერანაირად. ხო, და ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ ამას არ აქვს, ესე ვთქვათ, გამართლება და თვითონ ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებშიც ხშირად ვხედავთ ხოლმე, რომ ეს რაღაცა მიუღებელია, ეს რაღაცა არ ღირს. ბევრი წინააღმდეგობა არსებობს. ერთ-ერთი გამხლიჩავი არის სააკაშვილის პერსონა, რომელზეც ვერ ჩამოყალიბდნენ, რომ ბოლოს და ბოლოს ეს უნდა იყოს პროტესტის ნაწილი თუ არ უნდა იყოს, მაშინ თუ არ უნდა იყოს, რას უშვებიან მის მომხრეებს და ასე შემდეგ. მაგრამ. მე მგონია, რომ ეს მოსალოდნელი არჩევნები მაინც დაკავშირებული იქნება აი იგივე იქნება შარშანდელი არჩევნების გამეორება, ისევ იქნება დაკავშირებული ამ რაღაცა გლობალურ პოლიტიკურ კონტექსტთან და ორიენტაციასთან. ჩვენ არ უნდა მივცეთ ეხლა საქართველო გადაიქცეს რუსულ ჭაობად დაახლოებით, ამას მოვისმენთ, მეც არაფერს. და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩამოსაყალიბებელი იქნება ბოიკოტის კუთხით რა კეთდება. ბოლოსკენ რო გადავიდეთ გუშინ რუბიოს პატარა რემარკაზე, რომელიც დღეს კვლავ იდეურად ციტირდება და ნუ აი სიტყვა-სიტყვით და წერტილმძიმით ჩავიდნენ განხილვაში, რომ და საწყალი რუბიო მართლა რომ თითოეული სიტყვა კი არა ასო უნდა აწონ-დაწონოს და აზრის გამოთქმაც კი ესე ვთქვათ გამადიდებელი შუშის ქვეშ უწევს. მაშინ როცა მას გუშინ მოუწია რამდენიმე საათის განმავლობაში უამრავ პრაქტიკულად მთელი მსოფლიოს საკითხებზე ლაპარაკი და ძალიან რთული ის ჰქონდა ხო მთელი რიგი მიმართულებებით მოსმენა და იქ ჩვენ საოცარი სენატორები ვნახეთ, რომელიც არ გვიკვირის და საერთოდ არ არის გასაკვირი შემდეგ ჩვენთან რატო ჩდებიან მათ ფონზე აი ამ მიმართულების რაღაც ადამიანები, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მისი რემარკა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მით უმეტეს რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დაწერა ღია წერილი, სადაც მთავარი წერია, რომ იცი რა ეს დუმილი ვეღარ გაგრძელდება, ხო, რაღაცა უნდა დაფიქსირდეს. მაგრამ ჩვენ თუ არ წავალთ რაღაც ძალიან ისეთ ნეგატიურ კონოტაციებში, ჩვენ ვნახეთ, რომ ამერიკამ თქვა, რომ ჩვენ ვმუშაობთ ამაზე, ჩვენ გვაქვს რაღაცნაირად ვფიქრობთ, ანტიამერიკული მთავრობა რა თქმა უნდა ცუდია და ჩვენ უნდა ავწონ დავწონთ, ანუ ტერმინი ანტიამერიკული მთავრობა ნახსენები იყო. თუმცაღა ეს არ იყო მანდამაინც ესე მტკიცებით ფორმაში თითქოს გამოყენებული, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მე ყურში მომხვდა, არის რა, რომ ყველა გამოსვლა იწყებოდა და მათ შორის ჩვენ საქართველოს კონტექსტში ლაპარაკი არის იმაზე, რომ არსებობს ამერიკული ინტერესები. მოდი დავიწყოთ ამით. ამერიკული და ეს ყველა პასუხში ჩანდა. ხო, ევროპის მიმართ ჩვენ გვაქვს ამერიკული ინტერესები. მე უსმინე კიდე ბრიჯიტ ბრინკი იყო ეგეთი ელჩი, რომელიც უკრაინაში ამერიკის, რომელიც გადადგა, იყო CNN-ზე და ამას აი ამ კონცეფციას ისიც იყენებს, ხო, მიუხედავად იმისა, რომ მან თქვა, რომ ის საერთოდ აღარ ეთანხმება ამერიკის პოზიციას, რომ ისინი დემოკრატიას, უსაფრთხოებას უკვე აღარ თავაზობენ მათ მოკავშირეებს. მან თქვა, რომ მაინც აი ამერიკული ინტერესებისთვის მნიშვნელოვანია რუსეთის შეკავება, მნიშვნელოვანია ევროკავშირის მის მხარეზე ყოფნა, იმიტომ რომ 1.6 ტრილიონიანი სავაჭრო პარტნიორი და ასე შემდეგ. აი ამოსავალი წერტილი აღმოჩნდა, რომ არის ამერიკული ინტერესი. ანუ თუ კი შიდა აქტორი ან გარე პარტნიორი ქვეყანა არ ჯდება ამერიკულ ინტერესში, გამოდის, რომ ის არის ანტიამერიკული ხელისუფლება. მაშინ მე მაქვს კითხვა, რომ თუ არსებობს ამერიკული ინტერესები, ევროკავშირის, რუსეთის, ჩინეთის, სხვათა ინტერესები. აი წესებზე დაფუძნებულ საერთაშორისო არქიტექტურასა და სისტემაში. აქვს თუ არა საქართველოს უფლება ქონდეს და არსებობდეს და გააჩნდეს ქართული საქართველოს ინტერესები? რასაკვირველია, ყველა სუვერენულ და თავმოყვარე ქვეყანას აქვს საკუთარი ინტერესები, იქნება ეს ამერიკული, უნგრული, ჩინური და რასაკვირველია ქართული, ხომ? მრავალსაუკუნოვანი საქართველოსი. და აქ არანაირად არ ნიშნავს იმას, რომ ამერიკული ინტერესი უნდა დომინირებდეს, გინდ ჩინური, გინდ ფრანგული ინტერესი დომინირებდეს საქართველოში. საქართველოში უნდა დომინირებდეს და ასეც არის და კიდევ უფრო გაღრმავდება ქართული ინტერესი და ეს არც ერთი ქვეყნის ინტერესის საწინააღმდეგო არ არის, ეს არის უწინარესად ქართული, ხო? ხო ვამბობთ, საქართველო უპირველეს ყოვლისა. დიდი ხანია ამას ვამბობთ, არა მხოლოდ პოლიტიკურად, ხო? ტრამპმა, რესპუბლიკელებმა ეს მაგა, ანუ გავხადოთ ამერიკა კვლავ დიადი, არის America first, ამერიკა უწინარესად პირველი, გასაგებია, მაგრამ იმავე რუბიოს განცხადებაში, რომელიც საკმაოდ ვრცელი იყო და მწვავე იყო მას მართლაც და ხო სხვადასხვა მხრიდან ეტაკებოდნენ სენატორები, მან თქვა, რომ ის პატივს ცემს სუვერენული ქვეყნების უფლებებს და საქართველო იცით როგორ ახსენა, რომ მე დამჩვენე შთაბეჭდილი, რომ ეს საქართველოზე არ იყო ნათქვამი მხოლოდ, ეს იყო ნუ უილსონის სამარცხვინო ტირადა ეხა ნაც იმითი მესიჯ ბოქსით გასაგებია, მაგრამ პასუხი იყო საკმაოდ ზოგადი და იმ დიდ, ასე ვთქვათ, რეგიონში, სადაც ანტიამერიკული ინტერესია და დიდ რეგიონს ვერ ვაკონტროლებთ, ისედაც მეხუთედი გვაქვს ჩამოჭრილი რუსული ოკუპაციის მიერ და ეს იყო ზოგად კონტექსტში ანტიამერიკანიზმზე ასე ვთქვათ, ხაზგასმა, რასაკვირველია ანტიამერიკულ განწყობებს ვერც ერთი მაღალჩინოსანი ვერ აიტანს ვაშინგტონიდან და. სად არის აქ ანტიამერიკული განწყობა ქართულ ხელისუფლებაში ან საქმიანობით? ეხა $1000-იანი ერთ რაღაცა ტვიტისთვის თუ $1000 იღებს და ეს ფარას კანონი დამტკიცდა ვილსონი, იმის რაღაცა სამარცხვინო ტირადები ინგლისურ ენაზე ნაცმოძრაობის მიერ თუ რონდელის ფონდის მიერ მიწოდებული თუ გიგაურის ფონდის მიწოდებული არაფერს არ ნიშნავს და მან კონკრეტიკას არ გასცა პასუხი იმდენი, ვთქვათ, ამერიკის საელჩოს ვთქვათ იმ სტენოგრამაშიც, მოკლე ეპიზოდშიც ვილსონის ის დიდი შეკითხვა არ არის ზუსტად გადმოტანილი ქართულად, იმიტომ რომ იქ ისეთი რაღაცები ახსენა, რაც ჩვენ გვეხსნის ნაცტელევიზიებიდან ზუსტად იყო ერთი ერთში, ხო, რასაც ლომჯარია ამბობს და სხვა ნაც NGO-შნიკები. მაგრამ რუბიო ფაქტია ერთი, რომ მოუმზადებელი არ მივიდოდა, მახსოვს როგორც ხდება ახლა სახელმწიფო მდივანს საგარეო საქმეთა მინისტრს სხვადასხვა ფაილები აქვს, რომელსაც სხვადასხვა ქვეყანაზე იციან, რომ შეკითხვებს დაუსვამენ და ასე სასაუბრო ვრცელი მივიდოდა. საქართველო ხო არის დეკლარირებულად სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის? კი ბატონო, ამიტომ იმ ვთქვათ მე-15 გვერდზე თუ არა მე-17 გვერდზე საქართველოზე დეტალური სასაუბრო ეწერებოდა მას. ის რომ მან თქვა რომ განიხილავენ, ანუ თუ შევხედავთ, მე ვხედავ, რომ ის ფართო რეგიონზე ლაპარაკობდა საქართველოს შეკითხვაზე პასუხად, მაგრამ განიხილავენ ადგილობრივი დიპლომატიური წარმომადგენლები, როგორი მიდგომა ქონდეს საქართველოსთან, რა აქამდე ვერ გაიგეს? ვერც დანიგანის ელჩობისას, ვერც დეგნანის ელჩობისას ვერ მიხვდნენ 2012 წლიდან, რომ ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკა როგორია? ანტიამერიკულია? პრორუსულია, პროირანულია, არანაირად, ხო? ამიტომ ეს იყო დიპლომატიური პასუხი. მე ასე ვფიქრობ და მეც მაქვს უფლება ინდივიდუალურად რომ ჩემი ასე ინტერპრეტაცია გავაკეთო. ეს იყო რომ <clears throat> ჯერჯერობით ეს ტოპ პრიორიტეტი არ არის ჩვენთვის საქართველოს და კავკასიის საკითხი, სხვა უფრო მნიშვნელოვანი გამოწვევებია გლობალურად გადასაწყვეტი. შემდეგ, როდესაც ერთ-ერთი მთავარი მათგანი არის უკრაინაში ომის და სისხლის ზღვრის დასრულება, როცა ეს მოგვარდება და ეს გლობალური მოთამაშეები გადათამაშდებიან თავიანთი გავლენის სფეროების გადანაწილებაში, შემდეგ უკვე გადავალთ იმ არავის ეწყინოს ნაკლებად თუ სასიხარულოა, ნაკლებად პრიორიტეტულ საკითხზე, როგორც საქართველო და სამხრეთ კავკასიის რეგიონია. ვიმეორებ, ეს არის ჩემი ინდივიდუალური ინტერპრეტაცია, რომლის უფლება მეც მაქვს და ნებისმიერ ჩვენს თანამოქალაქეს. კი ბატონო, ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ იცვლება მსოფლიო პოლიტიკა და ის დანიშნულება, რაც ჰქონდა საქართველოს და რომლის რეალიზებასაც ჩვენ უფრო დიდ მასშტაბში ვხედავთ უკრაინაში, რომ ეს არის რაღაცნაირად და ევროპელი პოლიტიკოსები და განსაკუთრებით ბალტიისპირელები ამას ყველაზე მკაფიოდ ამჟღავნებენ, რომ არსებობს ფუნქცია. ეს არის რუსეთის შეკავება, ხო? შეკავება მათ შორის სამხედრო თვალსაზრისით, რიტორიკის თვალსაზრისით და ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ ანუ სანამ უკრაინა ომობს, ჩვენი ქვეყანა, ბალტიისპირეთის ქვეყანა, ხო, ლატვიამ თუ ლიტვის უშიშროების უფროსმა თქვა, რომ არის დაცული, იმიტომ რომ რუსეთი ჩვენთვის აქ არ ცალია. განსხვავებით ბალტიისპირეთის სამი რესპუბლიკისგან, რომელიც ერთმანეთისგან აკოპირებს ამ გადაწყვეტილებებს და უნისონში მოქმედებენ, სრულიად განსხვავებული მოცემულობა გვაქვს ამიერკავკასიის სამ რესპუბლიკაში, ხო? აქ არსებობს სომხეთი, რომელიც მიუხედავად რაღაც ლაპარაკისა, რომ მას უნდა რაღაც ევროკავშირის მიმართულებით ინტეგრაციები, აგერ ლავროვს მისი ოფიციალურად განცხადებული პოზიცია, ლავროვი იყო ჩასული და მათმა საგარეო მინისტრმა თქვა, რომ რუსეთთან ურთიერთობა და არაფერი არ იცვლება და ამას ვერაფერი ვერ შეცვლის. ჩვენ ვხედავთ აზერბაიჯანს ბოლო პერიოდში გაცივებული ურთიერთობით, აი იმ თვითმფრინავის ჩამოვარდნის შემდეგ რუსეთთან და მის ძალიან მჭიდრო ალიანსს თურქეთთან და ყველაზე დასავლურ საქართველოს, რომელიც აი ამ ფონზე ყველაზე უფრო რაღაც გაუგებრად შეიძლება მსუბუქად რო ვთქვათ, იჩაგრება, მით უმეტეს რომ იგივე რუბიოს ჰქონდა რემარკა აზერბაიჯანზეც, ხო? ანუ შეუძლებელია შენ გაინტერესებდეს რეგიონი, შენ ამ ქვეყანაში ყველასთან ქონდეს ურთიერთობა და ნუ საქართველო უბრალოდ ესე დათმო მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ როცა უკვე დღეს გაცხადებულად შენ თვითონ გაქვს უარი ნათქვამი მთელ რიგ ინსტრუმენტებზე, რბილ ძალაზე, USAID-ის გამოყენებაზე, სხვადასხვა გავლენის აგენტებზე და ჩვენ სწორედ ეს არის ყველაზე კარგი ლაბორატორიული მასალა, ჩვენ დავაკვირდეთ ამ აქტივისტებს, ისინი რას ტრანსლირებენ, ხო, რა არის მათი რიტორიკა, კონცეპტუალური ხედვა, მათ წარმოდგენაში საქართველო მისი მისია და მისი ფუნქცია, ხო, როგორც არის ერთგვარი კლიენტელისტი სახელმწიფო, რომელიც უნდა მოემსახუროს იმ დიდი ქვეყნის. რაღაცა ინტერესებს სამაგეროდ იქიდან უნდა მიიღოს რაღაცა დემოკრატია და სხვადასხვა ეგეთი ცნებების იმპორტი და უსაფრთხოების ნაწილში ცოტა მით უმეტეს ბალტიისპირელებისგან განსხვავებით სერიოზული შეზღუდვები გვაქვს. ამიტომ აქედან გამომდინარე ეს დიდი აღფრთოვანება და რაღაცა რევოლუცია ბუნებრივია, აი ამ რემარკამაც ვერ გამოიწვია, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოსშიც პროცესი მიმდინარეობს იმის კვალდაკვალ, როგორც არის საერთაშორისო ვითარება. მთავარი განსაზღვრელი ჩვენ რეგიონში არის ბუნებრივია უკრაინის ომი და ვხედავთ, რომ იქ დიდი გარდატეხის შეტანა ვერ ხდება. პირველ რიგში იმიტომ, რომ არსებობს მკაფიო რუსული პოზიცია, რას ითხოვს რუსეთი და არსებობს რაღაცა ევროპული ბუნდოვანი პოზიცია, რომელიც ლაპარაკობს მხოლოდ ცეცხლის შეწყვეტაზე, რომელსაც პასუხი გაცემული აქვს, რომ ცეცხლი ისე ვერ შეწყდება თუ რაღაცებზე არ შევთანხმდით, ომი საერთოდ რატომ ომობთ, ხო უნდა გავარკვიოთ ეგა. და რაღაცა თანხვედრაში უნდა მოვიდეს ეს ხედვა. მაგრამ მთელი ნაწილი რაღაცა ევროპული სახელმწიფოების მზად არ არიან იმისათვის, რომ აღიარონ მოცემულობა, რომ რუსეთთან შეიძლება დაჯდომა, დალაპარაკება და რაღაც შეთანხმების მიღწევა. ეს ნიშნავს, უნდა აღიარო მეორე მხარე და მე ხე აი ბრიჯიტ ბრინკს რო დავესესხოთ, ის მას მიაჩნია და იმ ამერიკელ სენატორს, რომელიც გუშინ რუბიოს ეუბნებოდა, რომ თქვი არის თუ არა პუტინი ომის დამნაშავე. მაგრამ არ თქვა, იმიტომ რომ ანუ რატომ თხოვ ამას, როდესაც ჩემი ამოცანა არის მე შევწყვიტო ცეცხლი, დავასრულო ეს ომი. ეს უნდა მოხდეს რუსეთთან შეთანხმებით. და დეესკალაცია მოვახდინო, უნდა ვეძახო რაღაცა მისი დემონიზაცია უნდა ვაკეთო, მით უმეტეს როცა ვიცი რომ კი ბატონო მან დაიწყო ომი, უამრავი ყოველდღიურად უამრავი ომის დანაშაული და მკვლელობა ხდება და ამის შეწყვეტის ნაცვლად შენ აი ეს არის ტიპიური გამოხატულება რა უნდა აი ამ deep state-ად მონათლულ დასავლეთს, რომ მოვლენებს ერქვათ ისეთი სახელები, რომლებიც მთლიანად შემბოჭავს პოლიტიკის კეთებას და გაყოფს ამ სამყაროს რაღაც კეთილ და ნათელ კეთილ და ბოროტ მხარედ და როლები იქნება მისივე განაწილებული, ხო? აი ამ დიქოტომიაში მოქმედებს სწორედ ადგილობრივი აქტივისტები, რომლებსაც უკვე თვეები, წლები ჭირდებათ იმის გასაცნობიერებლად, რომ სამყარო სხვანაირია. სამყაროში არსებობს ურთიერთქმედებითი ძალები, ყველას აქვს თავისი ინტერესი და ამათი კონფიგურაცია წარმოადგენს იმ წონასწორობას, რაზეც ამა თუ იმ დროს ვიღებთ ხოლმე. ამიტომ დასასრულისკენ, აი ბოლო კითხვაზე რომ ვილაპარაკოთ, ეს არქიტექტურა არსებობს უკვე რაღაც მხრივ სკეპსისი, რომ ისე დიდად შეიძლება არ შეიცვალოს, მაგრამ რეალურად ეს ნიშნავს, რომ ამ სცენარს მე რაღაცნაირად ყველაზე უფრო ახლოს არის ჩემთან ჭკუაში, რომ ეს დასავლური სამყარო უზრუნველყოფს იმას, რომ მოცემულობა დარჩეს ამგვარად, რომ ჩვენ შევალთ ახალ ცივ ომში, სადაც მხარეებს ერთმანეთი ყავთ დემონიზებული, რომლებსაც შორის არის კორდონი, რკინის კედელი, იქ თვლიან, რომ აქეთ არის რაღაც აგრესორები და ეს სადღაც გადის, როგორც მაშინ გადიოდა დასავლეთ ბერლინზე ეს საზღვარი, ეხაც ეს საზღვარი, არ ვიცი დნეპრზე ან სადმე გაივლის და ეს ნიშნავს, რომ მათ ურჩევნიათ ჩააბარონ ომით და მსხვერპლით დაიკარგოს რაღაცა ტერიტორიები, მაგრამ იმ დამარცხებულ სამყაროში ერქვას, რომ ეს რაღაცა მტერმა მოახდინა მისი ოკუპაცია, ოღონდ არ მოელაპარაკონ მას. ანუ მე მგონია, რომ სადღაც და ეს გაგრძელდება კიდე რაღაც წლები, სადღაც მივდივართ ეს სცენარისკენ. შენ როგორ უყურებ მომავალს? ხო, ნუ ახლა თუ შევხედავთ ტრამპის ქმედებებს და იმ ბოლო, ასე ვთქვათ, ხელშეკრულებებს თუ კონტრაქტებს, რომელიც მან მიაღწია არაბულ სამყაროში, ხო, 3 ტრილიონზე მეტი წამოიღო. მათ შორის კატარიდან ნაჩუქარი 400 მილიონიანი, 400 მილიონ დოლარიანი თვითმფრინავი მისი სარგებლობისთვის და რას ვხედავთ, ხომ? აი ამ არაბული სამყაროს ინტერესებისთვის და ამერიკული ინტერესებისთვის, რომ მეტი ფული ჩაიდოს იმ ქვეყანაში და მეტი ინვესტიცია, ტრამპს მოუწია, ეთქვა იმ ტერორისტ სირიელ მმართველზე, რომ ალ-შარააზე, რომ კარგი საინტერესო წარსული აქვს, სანქციები მოუხსნათ, რა თქმა უნდა, ამერიკის გადაწყვეტილების შემდეგ მისმა პოლიტიკურმა ფოსტის ვაგონმა, თუმცა ხანდახან ჭირვეულმა ევროკავშირმაც ასევე მოუხსნა სანქციები, მიულოცა კიდეც ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა სირიის მმართველს და ასე შემდეგ. ანუ ტრამპის აი ამ მტაცებლური ბიზნესმენურ კომერციული პოლიტიკოსობა, მე ვფიქრობ, რომ სიახლეა თანამედროვე გეოპოლიტიკაში და მას სურს ნებისმიერი გარიგების მიღწევა, თუ ეს რაღაც კონსენსუსამდე მიიყვანს და რაღაც სარგებლობამდე, ხო? ნუ სულ ვიმეორებ და ძალიან ბევრი იმეორებს ამას და. რეალობა ესეთია, მოგწონს არ მოგწონს, ხო? ერთი დიდი მაგიდაა ეს პლანეტა და სამი ზე სახელმწიფო უზის გარშემო. მოსკოვი, ვაშინგტონი, პეკინი. მოგწონს არ მოგწონს, ესენი ინაწილებენ, ზოგს მეტი უნდა, ზოგს ნაკლები, ესენი უნდა შეჯერნენ. ტრამპს არ აქვს პრობლემა, მათ შორის მის მოკავშირეს, ილონ მასკს, რომ ინვესტიციები ჩადოს ირანში, ოღონდ თქვენ დაანებეთ ბირთვულ შეიარაღებას თავი. გასაგებია ირანის ხისტი პოზიცია, რომ არ დათანხმდებიან ტრამპმა. თავდაპირველი აწეული ტარიფები დაწია ისევ ჩინეთთან, ისევ რაღაცაზე მოილაპარაკეს. რუსეთთანაც სურთ, ასე ვთქვათ, ისევ ბიზნეს კავშირების ხელახლა გაცოცხლება აღდგენა. ანუ თანამედროვე პოლიტიკა განისაზღვრება და ამ ტრენდს იძლევა ტრამპი და მის გარშემო სხვებიც ხედავენ, რომ ეს გარკვეული რბილი ძალაც კი არის, ხო? აი რატომ არ მივიბაძოთ მაგალითად ჩინეთს, რომელიც აი ამ რბილ ძალას იყენებს დიდი ხანია, მან მოიპოვა კონტროლი მინერალებზე აფრიკაში, აზიაში და სხვაგან. არანაირი ტყვიის გასროლით, არანაირი დაბომბვით, ჩვეულებრივი ეკონომიკური ექსპანსიით. ეხლა მიხვდნენ, რომ ეს თურმე სასარგებლო მინერალები სჭირდებათ მათ ელექტრომობილების თუ კომპიუტერული ტექნიკის თუ სამხედრო ტექნიკის წარმოებისთვის და ეხლა ამერიკამ გააფორმა, ნუ უკრაინის რა დაამტკიცა ეს მინერალების ხელშეკრულება უკრაინაში. ანუ რისით შეჯამება, რისი თქმა მინდა, რომ კომერციული ინტერესები დომინირებს გეოპოლიტიკურ ინტერესებზე, თუ უფრო სწორედ ორივე თანხვედრი არის და ტრამპი ადრე თუ გვიან თუ უკვე ხედავს ამას თავისი მრავალრიცხოვანი მრჩევლების მიხედვით, რომ როგორც ცენტრალური აზია, ასევე კასპიის რეგიონი, ასევე სამხრეთ კავკასია მისთვის კომერციულად შეიძლება იყოს მომგებიანი გარკვეული თათი ჩაყოს აქ კომერციული სარგებლის მისაღებად. მადლობა გია სტუმრობისთვის. ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასრულებულია ორშაბათს 26 მაისია და შემდგომ დავბრუნდებით ჩვენ კვლავ ეთერში გემშვიდობებით დროებით.